მოგესალმებით, მეგობრებო. ეს არის მეორე ლექცია ეთიკაზე. პირველი ლექცია გვედევს YouTube-ზე, შეგიძლიათ ნახოთ. და ესე იგი, ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ მორალი, ეთიკა განსხვავებული არის დროის მიხედვით, განსხვავებული არის სივრცის, ქვეყნების, კულტურის და ასე შემდეგ მიხედვით. ძნელი არის, ანუ რაღაც არსებობდეს შეჯამებული, შეჯერებული კრიტერიუმები, ანუ დადგენისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ საერთოდ არ არსებობს მორალი და ჩვენ ვამბობთ, რომ მორალი უპირველეს ყოვლისა სუბიექტურია და ასე შემდეგ. ხო, მოდით ამაზე უბრალოდ ამას არ შევყვეთ, იმიტომ რომ ესე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ თუ მორალი არსებობს, იმდენი მორალი არის, რამდენი ადამიანიც არის, კი ბატონო, ესე იგი ყოფილა არსებულა მორალი მრავალი სახით. ადამიანი, ეს არის როგორც ესეთი შედარება აქვს ეგელს, რომ ადამიანი მაგალითად იმის გამო, რომ არსებობს ხეები, ვერ ხედავს ტყეს. რამდენადაც ვთქვათ, ბევრი ხე არის, ანუ ეს არის რაღაც ერთიანი კომპლექსი, ხო? მაგრამ ამ ცალკეულ კულტურაში არსებულ მორალს, ცალკეულ დროში არსებულ, ასე ვთქვათ, წესებს, მცნებებს და ასე შემდეგ, ერთმანეთთანაც რაღაც კავშირი აქვს. და მე წარმოგიდგენთ იოგას, ასე ვთქვათ, პოსტულატებს, ანუ მორალურ პოსტულატებს, ანუ საერთოდ რამდენად შეიძლება ამას მორალი უწოდოთ, ანუ ესეც სათუო არის, ანუ ასე ვთქვათ, ზნეობრივ მორალურ, ასე ვთქვათ, ეთიკური წესები. და თქვენ დაფიქრდით იმაზე, რომ ეს რამდენად რელევანტური არის დღევანდელობისთვის, რამდენად აქტუალური არის, თუ ესეც შეიძლება შევხედოთ, რომ მეც ასე ვუყურებ, რომ საბოლოო ჯამში ადამიანმა თვითონ უნდა ჩამოიყალიბოს თავისთავად. ყველაფერი ეს, ანუ გარეგნული რაც არის, ეს ფილოსოფიები, რელიგიები და ასე შემდეგ, ეს ადამიანს უნდა ეხმარებოდეს, რომ მიიყვანოს თავის თავამდე, იმიტომ რომ მართო შენ ხედავ შენ სიტუაციას, შენ იცი, ასე ვთქვათ, შენი ნამდვილი რა შეგეძლო, რა არ შეგეძლო, ანუ შენი გადმოსახედიდან სწორი რა არის, შეიძლება სხვას ვერ წაუხსნა, მით უმეტეს მასას, მით უმეტეს ვისაც ვერ იცნობ და ასე შემდეგ. და ყოველ შემთხვევაში ეს არა მარტო მე ერთ ციგნს ვკითხულობ, ეს არის იესოს ისტორიულობა. და მან არის საინტერესო, რომ ქრისტიანობა მაგალითად რა მოიტანა სიახლე. აი რა არის ისეთი, რომ თქვათ, რომ რაც არ იყო მანამდე, დაუშვათ იუდაიზმში და ნუ მე ესე ვფიქრობდი, რომ ახალი ის იყო ის მცნება, რომ თქვათ, მოექეცი სხვას ისე, როგორც შენ გინდა გექცეოდნენ. ან მეორენაირადაც არის, რომ არ მოექცე სხვას ისე, როგორც შენ გინდა, შენ არ გინდა, რომ მოგექცნენ. და აქ ნახეთ რა სირთულე რაში მდგომარეობს, რომ აქ პირდაპირ არ გეუბნებიან, რომ დაი რა გავაკეთო, აი ღმერთო, რა გავაკეთო, ესე დამიწერე და გავაკეთებ. ხო, რომ რამე არ შემეშალოს, მირჩევნია, რომ ზუსტად დამიწერო, რომ მერე რაღაცა შარში არ მოხდე, ხო? ხო, და არ გიწერს. აი დაფიქრდი გეუნება, როგორც არ გინდა მოგექცნენ და ეს ხო გააჩნია რა ასაკის ხარ, გააჩნია ვინ ხარ, გააჩნია ბევრ რაღაცას. და ეს გაცილებით უფრო რთულია, შენ არა მარტო უნდა შეასრულო რაღაცა, არამედ უნდა მიხვდე თვითონ რაში მდგომარეობს იდეა. და ამ წიგნში მე ვნახე, რომ ეგ ასე ვთქვათ, არა მარტო ქრისტიანული ყოფილა, არამედ ძველი აღთქმის შეჯამებასაც, აი ორი სიტყვით ასე ვთქვათ, ებრაულ ტრადიციაშიც ყოფილა ეგეთი თვითონ ასე ვთქვათ, ეგეთი პოსტულატი, რომ აზრიო მთლიანად იმაში მდგომარეობს, სხვას არ გაუკეთო ის, რაც არ გინდა, რომ შენ გაგიკეთო. ეგეთი რაღაცა. ხო და აი ეგ უფრო რაღაც ცოცხალი მცნება არის, რა, ცოცხალი პრინციპი არის, რაღაც დაუწერელი ის არის, იმიტომ რომ შენ თავსვე ეწინააღმდეგები რა, რაც შენ თვითონ მიგაჩნია, რომ არასწორია. ნუ კანტმა ეს შეცვალა იმით, რომ ახლა არ სხვას არ გაუკეთო ის, რაც არ გინდა, ან პირიქით მოექეცი სხვას ისე, მან შეიძლება, რომ შენ რაღაცა დავშვათ ის ბავშვი იყოს და შენ ვისკი მოგწონდეს და დავშვათ აი ბავშვაც რაღაც თავაზობდე ვისკი. ხო აქ არაადეკვატური ის იქნებოდა ამ ცნების სულს, ესე პირდაპირ თუ გაიგე, რაღაც არ შეესაბამება. და კანტმა ეგეთი ფორმულირება მისცა, რომ ანუ არ მოექცე სხვა ადამიანს, როგორც სახმარ, ანუ ნივთს.
холот, арамет моекетс имас, арамарто როგორც საშუალებას, арамет როგორც თვით მიზანს. Ანუ მისი მიზნიდანაც ამოდი. Ასე თქვა ეს არის აი ამ ასე თქვა თითქოს ამ ძველი ვერსიის რო არ მოექცე სხვა ისე თითქოს და სხვა უფრო რთული ფორმულირებებიც აქვს. აქვს ანუ კანც ეგეთი ის რო თითქოს რამე ეგეთი ერთი ფორმულა არ არსებობს, მაგრამ არსებობს ყოველ მომენტში სიტუაციის ანუ რაღაცნაირად შეფასება ცოცხლად და ამის ასე თქვა აი შენი გონების მიერ, შენი სინდისის მიერ დადგენა. მაგრამ ძველ ხალხში ეგეთი რაღაცა ყოველთვის არ გვხვდება. ან შეიძლება გვხვდება, მაგრამ უფრო ნატიფი ფორმით. აი იოგაშიც როგორც ახლა მაგალითად სხვა ტრადიციებში არის გარკვეული მცნებები რა. ეს მცნებები ესე არეწოდება იამა არის აკრძალვები, ან მორალური წესები, ესეც შეიძლება ითარგმნოს. შეიძლება არც თარგმნოთ, ან იამ საერთოდ შეკავება არის. აი პრანაიამა ჩვენ რომ გავიარეთ, პრანაიამა არის სუნთქვის შეკავება. აქ არის ხუთი აკრძალვა და ხუთი დანაწესი, ანუ თითქოს ამის საპირისპიროდ, ანუ თუ მიგრძალავ რა არ გავაკეთო, მაშინ მითხარი რა გავაკეთო. და ესეც ხუთი არის, ხო? ამ ხუთიდან ეს ჩამონათვალი არის. ზიანის არ მიყენება, ანუ აჰიმსა, ან ზოგი თარგმნის როგორც არაძალადობას, მაგრამ ნუ აქ ძალადობა მაინც უფრო სხვა რაღაც არის. მაგალითად შეიძლება ზიანი მიაყენო ისე, რომ არ იძალადო, ხო? და ზიანის მიყენებაში მაგალითად ჯაინები გულისხმობენ, რომ შემთხვევითაც არ უნდა დააზიანო. მაგალითად ვთქვათ, არ უნდა დაანთო ცეცხლი ისეთ პირობებში, სადაც შესაძლებელია, რომ ცხოველები წერები შემთხვევით დაიწვან, რომ ოფრინდეს. ამიტომ ღამე სინათლეზე რომ ოფრინდებს, ღამე არ უნდა აანთო. ვთქვათ, ხდები, ანუ ეს ამას ძალადობას ხო არ უწოდებ, რომ აი ვიძალადე. მაგრამ ესეც შედის, ანუ აჰიმსა ეგეთი რაღაც არის. ზოგადად არ დაზიანების პრინციპი, ანუ წინასწარვე როცა გათვალისწინებული არის, ასე ვთქვათ, ყველაფერი. არის სატია. სატია არის სინამდვილესაც ნიშნავს, ამ შემთხვევაში არის სიმართლის საუბარი, როცა აზრი და მეტყველება და ქმედება შესაბამისობაში არის. არის ასტეია, როცა უკანონოდ არის საკუთრებ სხვისას. აქ შეგვიძლია ასევე ჩავრთოთ უნდა სხვისი, ასე ვთქვათ, აზრების მითვისება, ესეც რატომაც არა, ანუ როცა დავშვათ სხვის აზრებს, ასაღებს ადამიანი როგორც თავისას, თუნდაც ინტელექტუალურ საკუთრებას, ან ნებისმიერი სხვა ფორმა, ან ნებისმიერი ისეთი ფორმა, ის სიტყვის ისეთი ფორმა, რაც იწვევს დაზიანებას. თუნდაც აქ არის, მერე წავიკითხავთ, რომ ისეთი რაღაცას თუ იტყვი, რომელიც თუნდაც სიმართლეა, მაგრამ ვიღაცას აზიანებს, მაინც არის დარღვევა. იმიტომ რომ არღვევს ანუ ზიანის მიყენების პრინციპს. ესე იგი, მეოთხე არის ბრაჰმაჩარია, რაც ნიშნავს სექსუალური ცხოვრების რეგულაციას, ბერების შემთხვევაში სრულ თავშეკავებას და მეოჯახეების შემთხვევაში შესაბამის რეგულაციას. და არის აპარიგრაჰა, რომელიც გულისხმობს სიხარბისგან თავის შეკავებას. ეს ბუდიზმშიც ესე არის, რაღაც ძლიერი სურვილი, როცა ადამიანი მიყვება სურვილს, აი როგორც რაღაც დაუკმაყოფილებლობის შეგრძნება. ეს ხუთი აკრძალვა არის. შეიძლება დაწყვილდეს, ანუ მე შეიძლება განვიხილოთ. ეს ხუთივე პრინციპში მოიაზრებს, იწყება 110, ანუ აჰიმსა, ასტეია, აპარიგრაჰა, ა ნიშნავს აკრძალვას. მაგრამ ორი, ანუ ბრაჰმაჩარია და სატია, წინ ა არა აქვს, ანუ უარყოფის ნაწილა კი არა აქვს, მაგრამ მაინც იგულისხმება ტყუილისგან თავს შეკავება, ან სიმართლის საუბარი. ამ ხუთიდან მიიჩნევა, რომ ამ ხუთის მთავარი არსი არის პირველი, ზიანის მიყენება. საბოლოო ჯამში ყველაფერი აქ კონცენტრირდება. ასევე მეორე მნიშვნელობის მიხედვით, აქედან გამორჩეული და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ტყუილთან დაკავშირებული თემა, როგორც
როგორც სულიერი უმეცრება. როგორც ურთიერთ გამომდინარე კატეგორიები, რო ძალადობა და ზიანიც ასევე უმეცრებიდან გამომდინარეობს. ესე ანუ ესე შეიძლება განვიხილოთ, რომ ეს ცალ-ცალკე კი არ არის ხუთი, არამედ ერთმანეთთან კავშირში არის და ერთმანეთთან მასში არის. ეხლა მე თვითონ ამ სუტრას წავიკითხავ, ეს არის 20-30 სუტრა. ესენი არის. უпростоრეთ, ესენი ჩამოთვალეთ, ესე იგი ვკითხულობ თვითონ სუტრას. ამდგან არაძალადობა ნებისმიერი ცოცხალი არსების ნებისმიერი სახით და ნებისმიერ დროს ზიანის არ მიყენება, იგია ყველა დანარჩენი აკრძალვის და დანაწესის საფუძველი. ესე იგი მთავარი, როგორც თქვით, მთავარი არის ზიანის არ მიყენება და ტყუილიც იმიტომ არის სუდი, რომ ის აყენებს ზიანს სხვას, ან თუნდაც საკუთარ თავს. და ნათქვამი არის ეგეთი რაღაცა, რომ რაც უფრო ვთქვათ, მეტ მცნებას იცავს ბრაჰმანი, მაინც ყველაფერი ეხმარება არაძალადობის ამ პრინციპის დაცვაში. ესე იგი, ასევე ბუდიზმში არის ეგეთი პრაქტიკა, რაც დაკავშირებული არის, რომ ყოველდღიურად, აი მწოდების მონანიების მედიტაციას, რასაც უწოდებენ, ყოველდღიურად უნდა ჩამოთვალო ეს მცნებები და ყოველდღიურად უნდა აღიარო თუ რამე არასწორი გააკეთე დღეში 6 ჯერ. და ყოველჯერზე დეფიც, ანუ რომ მე ამას არ გავაკეთებ, მე ამას არ გავაკეთებ და ასე შემდეგ, ანუ ესეც ერთ-ერთი ფორმა არის მედიტაციის. სიმართლის თქმა, ანუ სათია ნიშნავს იმას, როდესაც საუბარი და გონება მათ ობიექტთან შესაბამისობაში არის. და როცა საუბარი და გონება თანხმობაშია იმასთან, რაც დანახული და გამოკვლეული არის. ესე იგი, იოგას სუტრას პირველ თავში არის ეგეთი რაღაცა, რომ შენ შეგიძლია რაღაცები შეიმეცნო ორი გზით. ერთი არის უშუალოდ აღქმა, ანუ გრძნობადი სახით, აი თქვა რომ აი მე დავინახე. და მეორე არის, რომ მე გონებით დავადგინე. რაღაცას ვერ ვხედავთ, მაგრამ დავადგენთ, რომ ეგ ეგრე არის. ვთქვათ, ფიზიკაშიც სანამ რამე დამტკიცდება, ისე რაც თეორიულ ფიზიკაში, ეს ყველაფერი მტკიცდება თეორიულად. მე ამას ადასტურებს ვთქვათ ცდაც. და ისედაც ჩვენ ბევრი რაღაცა ვიცით ისე, რომ განუ თვალით ვერ ვხედავთ, აი ვთქვათ, რაღაცა მანძილი უშუალოდ ვერ ვხედავთ. და ამიტომ სათია ეს ამ პრინციპის დაცვა ნიშნავს იმას, რომ სიტყვა და ადამიანის გონება თანხმობაში არის, შესაბამისობაში არის იმ ობიექტთან და ეს სიტყვა უნდა იყოს აი ამ ორი წყაროს მიერ დადასტურებული. ესე იგი, ადამიანმა უნდა იცოდეს ნამდვილად, რაზე იღებს პასუხისგებლობას. იმისთვის, რომ საკუთარი აზრები სხვას გადავცეთ, საუბარი არ უნდა იყოს დამაბნეველი და უშინაარსო. საუბრის წამოწყება მხოლოდ მაშინ ღირს, თუ კი ყველა ქმნილებისთვის ზიანის ნაცვლად კეთილდღეობა გსურს. აი ეს განწყობა, ეს სულისკვეთება არის მაჰაენა ბუდიზმის სულისკვეთება, ზოგადად ბოდჰისატვას სულისკვეთება, რომ შენ აი ეგრე ცხოვრობ, რასაც გვია, რომ შენ ყველა ქმნილებისთვის, აი ესე ვთქვათ, ითვალისწინებ ყველა ცოცხალი არსების კეთილდღეობას. რატო? იმიტომ რომ ის ადამიანი არის თუ არ არის, თქვა ცხოველი არის, ის პოტენციურად ადამიანი არის, ანუ არსება არის, რომელიც რომელიღაც დაბადებაში მიაღწევს ასევე, ანუ თქვა ადამიანად დაბადებას და გასხივოსნებას. შემდეგ ნათქვამი სიმართლეც რომ იყოს და თუნდაც ოდნავ საზიანო ჩანაფიქრ შეიცავდეს, ეს უკვე აღარ არის სათია. ამ სათიას კატეგორიაში აღარ შედის. ეს არის იოგას სუტრას ვიასას კომენტარები ქართულად ბოლომდე მაქვს ჯერჯერობით მხოლოდ ორი თავი ნათარგმნი, ანუ ეს არის ყველაზე ფუნდამენტური კომენტარები, ყველაზე ფუნდამენტურ კომენტარებად ითვლება, იმიტომ რომ თვითონ სუტრა არის ძალიან ბუნდოვანი. სუტრას პირდაპირ ესე ვერ გაიგებთ. მაგი კი არა, თვითონ ისინიც ვარაუდობდნენ, რომ ნეტა რას გულისხმობდაო. მართლაც სანო ეგრე არის ნაწერი. ესე იგი, ხო, ისეთი სიმართლე, რომელიც საზიანოა, ესეც
ცოდვა არის ეს. ასეთი ჭეშმარიტების დამცველები სიკეთის ხალბათ ჩვენებისა და წარმოჩენისთვის უკუნეთში უნდა წავიდნენ. ესე იგი, აქ ყოველთვის არის თარგმანის პრობლემაც და მეც ყოველ სიტყვა ერთი სიტყვა ხან ესე ვთარგმნი, ხან ისე, იმიტომ რომ ნუ ბევრი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ძირითადად ანუ აზრები ესე არის რა. ხო, აქ იგულისხმება რომ ნუ უკუნეთში, ასე ვთქვათ, წარმოდგენა ჯოჯოხეთზე და ასე ვთქვათ, სხვა და რომ ადამიანი დაიბადოს როგორც მშიერ მოჩვენებად ან სულად. ეგეც საერთო აქვს იოგას აი ამ შეხედულებას ბუდიზმთან. ბუდიზმშიც ასე არის რა, რომ ადამიანი შეიძლება ვთქვათ მილიონობით წლები იტანჯებოდეს ჯოჯოხეთში, მერე ვთქვათ მოჩვენებად დაიბადოს, მერე ვთქვათ ცხოველად დაიბადოს, რომელსაც ვთქვათ ცემენტა ასე შემდეგ. ეგეც ანუ კარმის ასე ვთქვათ ნაწილი არის. მოკლედ ხანდახან ესეთი კოსმოლოგიური ისინი შემოდის მინიშნებები. შესაბამისად საგულდაგულოდ გამოკვლევის შემდგომ მხოლოდ ისეთი სიმართლე უნდა ვთქვათ, რაც ყველა ცოცხალი არსებისთვის სასარგებლო იქნება. მოპარვა სხვისი კუთვნილის უკანონოდ მისაკუთრება. მეორე მხრივ ამის საპირისპირო არის არ მოპარვა, ხოლო ეს უკანასკნელი სურვილებისგან დაცლის ფორმას იღებს. ანუ ეს სურვილებისგან დაცლის არის არასიხარბის. მაგითო თქვი რომ აქ გარკვეულწილად ეს პრინციპები წყვილდება როგორც ბუდიზმში არის რა გადადვეშა, მიზიდულობა, განზიდულობა, როგორც სიხარბე რაღაცას მიიზიდავ და სიძულვილი დაუშვათ რაღაცის მიმართ რაღაცას განიზიდავ, ხო? ეგ მაგითო ეს სქემატურადაც შეიძლება იყოს განხილული. მეორე მხრივ, ხო, რა შეიძლება სექსუალური თავდაჭერილობა გენიტალიების ფარული ორგანოების შეზღუდვა. არასიხარბე, გრძნობადის საგნების არ მიღება, რადგან გაცნობიერებულია მანკიერება მათი მოპოვების, შენარჩუნების, დაკარგვის, მასზე დამოკიდებულებისა და ზიანისა. აქ ესე იგი ფაქტობრივად ეს აქ საუბარი არის ანუ ასკეტ ადამიანზე რა. ეს ადამიანი, ვიზეც არის საუბარი, ვიზეც არ ასე ვთქვათ იგულისხმება, ანუ არის სრულად ასკეტი. მაგალითად ისევე ბუდიზმთან პარალელი რო გავაკეთოთ, ანუ ბუდიზტ ბერს უნდა ჰქონდეს ვთქვათ რაღაც მოსასხამი ტანსაცმელი და ჯამი, რომელთაც ვთქვათ მოწყალების ჯამი, რომელთაც საკვებს მიიღებს ეს. მაგრამ ბუდისტურ მონათხრობებში ასევე გვხვდება, რომ იყო ერთი მაგალითად ბერი, ეს მნიშვნელოვანი ისტორია, რომელიც მიჯაჭული იყო თავის ჯამზე. იმდენად მიჯაჭული იყო, რომ გარდაიცვალა, დაიბადა გველად და იმ ჯამში ესა დაიდო ბინა და მე იქიანაც გააგდეს, რა ბუდა იქიანაც გააგდო, ასე ხო. ანუ ეს მიჯაჭულობა, ასე ვთქვათ, აი ჯამზეც, ეხლა რანაირი ჯამი იყო დაუშვათ რაღაც, მაგრამ მდიდარი ბერებიც იყვნენ, ასე ვთქვათ. მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში აქ აქცენტი კეთდება რაზე, რომ გრძნობადი საგნები რაც არის წარმავალი ბუნების არის და ამიტომ მასზე ადამიანი არ უნდა იყოს მიჯაჭული. იქ თუ გახსოვთ, ანუ ერთგან ჩვენ წავიკითხეთ, რომ ადამიანი ასევე იხიბლება, ანუ ვნება უჩდება სხეულის მიმართ, სილამაზის მიმართ და ასევე ანუ ეს გულისხმობს ამით არ მოხიბლასაც და იქ არის ასევე პოეტური შედარებებიც არის, რომ ასე ვთქვათ, არ შევიდეს ცდუნებაში ადამიანი და არ დაინახოს სხეული როგორც მიმზიდველად, ასე ვთქვათ. მაგითომ ვამბობ, რომ ეს აქ არის ასე ვთქვათ ზომიერი პრაქტიკები საერო პირებისთვის, მაგრამ არის ისეთი დონის ასკეტიზმი, რომელიც არის უკიდურესი ასე ვთქვათ უარყოფა რაღაც ასე ვთქვათ ამ ქვეყნიურობისა. შემდგომ ეს ხუთი ჩამონათვალი აკრძალვა. ახლა საუბარია იმაზე, რა დოზით შეგიძლია ასე ვთქვათ, აი სამოქალოქო პირი ხარ და საერო პირი ხარ
და საერო პირისთვის რა შეიძლება და ის იქით უკვე მიდის, ასე ვთქვათ, საბოლოო აკრძალვა, უკიდურესი აკრძალვა. როდესაც ანუ ეს აკრძალვები შეუზღუდავი არის, ანუ კასტით, ადგილით, დროით და გარემოებებით, ამას უკვე ეწოდება მაჰავრატა, ანუ დიადი აღთქმა. ანუ რას გულისხმობ, რომ მაგალითად შეიძლება დადო აღთქმა, რომ მე მაგალითად არავის არ მოუკლავ უმიზეზოდ, გარდა ომში. ანუ ეგა ამას ეწოდება მცირე აღთქმა, რომ შენ ჩვეულებრივად საერო პირი ხარ და არახარ ბერი, ანუ ბერი არ წავადავშოთ და არიომებს, ანუ ის ამაზეც უარს ამბობს. და ამიტომ მაგალითად ან დაუშვათ ადამიანი, მეოჯახე ადამიანი უარს ამბობს დაუშვათ სექსუალურ ცხოვრებაზე და შეზღუდული არის დაუშვათ თავისი მეუღლით, აქ არაძალადობა, ასე ვთქვათ, ან ზიანის არ მიხენება კასტით არის შეზღუდული, მაგალითად ზიანი, რომელიც მეთევზეს მოაქვს, მხოლოდ თევზე უნდა გავრცელდეს და არა სხვა რამეზე. იგივე პრინციპი, ანუ ეს ზიანის არ მიხენება, შეზღუდული ადგილითაც წმინდა ადგილას არ უნდა მოუკლა. ხო? ანუ ნახეთ რა მომენტია, ეგ აქ მოცემული არის, აქ აცნობიერებენ, რომ ყველა ეგრე ვერ იქნება, დაუშვათ რომ რაღაც საერთოდ ანუ გამრავლებაზე უარი თქვას, დაუშვათ არაფერი არ მიიღოს, და ეხლა რომ ადგეს მთელი კაცობრიობა და მორჩა ხო უნდა ამოწყდეს ერი. ერი კი არა, მთელი პლანეტა, ხო? ანუ დაასრულოს უნდა საერთოდ განვითარება, ხო? ეს ხო ეგრე, ანუ ეს რაღაცა მცირე რაოდენობის ადამიანები არსებობენ, რომლებიც ანუ სრული ასკეტიზმის გზით მიდიან, მაგრამ ამათ გაცნობიერებული აქვთ, რომ ყველა არ არის ეგეთი, ზოგი არის საერო პირი და მათთვის არის ჩვეულებრივი ვალდებულებაც კი, რომ ის მეთევზე არის, ან მონადირე არის, ან მეომარი არის. და ამიტომ, როცა არ თქვა შენ მეთევზე ხარ, ხო, ანუ შენ შეგიძლია, რომ თქვა თევზი დაიჭირო, მონადირე ხარ, შეგიძლია ინადირო, მეომარი ხარ, შეგიძლია დაუშვათ ომში თავდაცვის მიზნით თავი დაიცვა. ასევე აკრძალვა არის, რომ მაგალითად რაღაცა დოზით იცავ, როგორც მარხვა არის, ოთხშაბათი და პარასკევი, ხო? მან დიცავ, მან ხარ როგორც ცხოვრობ, როგორც ბერი, ხუთშაბათს როგორც ერისკაცი, ხო? ესეთი დაყოფა და გრადაციები ხო არის? და ამიტომ არის მაგალითად აი აქ არ მოკლავ, იმიტომ რომ ეს წმინდა ადგილი არის რა. იგივე კლავ შეზღუდული დროითაც. მაგალითად არც მთვარის თვის მე-14 დღეს და არც წმინდა დღეს უნდა მოკლა. გამიგე, ანუ როცა გადაწყვეტ ვინმეს მოკლას, ჩაიხერეთ კალენდარში, შეამოწმეთ, რომ არ იყოს მთვარის მე-14 დღე. ხო, ანუ ეს ხო, ანუ ეს ანუ გაითვალისწინეთ აუცილებლად. ეს არის ასე ვთქვათ შეზღუდვა, ანუ გამონაკლისი დროის მიხედვით, ანუ ადგილის მიხედვით იყო კასტის მიხედვით იყო. ხო, ასევე ხო არის ხოლმე კიდე ჩვენც ვიცით ხოლმე სხვადასხვა კულტურაშიც გვაქვს ანუ სხვადასხვა გამონაკლისები. თუ ვინმე ამ სამი ფაქტორით არაყენებს ზიანს, შეიძლება გარემოებების გამო მიაყენოს მაგალითად არ უნდა მოუკლა, თუ ეს არ არის ღმერთებისა და ბრაჰმანებისთვის მისაღები. აგრეთვე ქშატრიების, ანუ მეომრების მიერ მიყენებული ზიანიც მხოლოდ ბრძოლის ველით უნდა შემოიფარგლებოდეს. ამგვარად არაძალოდობა და ამ ზიანის არ მიყენება და ყველა დანარჩენი აკრძალვა დაცული უნდა იყოს ყველა საშუალებით, მიუხედავად კასტისა, ადგილისა, დროისა და გარემოებებისა, როდესაც ისინი ყველგან და ყოველთვის სრულდებიან გამონაკლისის გარეშე, ყოვლის მომცველები არიან და დიად აღთმებად იწოდებიან. ეხლა კიდევ ერთხელ აქ ჩანს ორმაგი ცხოვრება, საერო სასულიერო და ამას სათკითხულობთ, ანუ იოგა სუტრაში, მაგრამ კონკრეტულად სად, ეს არის განყოფილება, სადაც აღწერილია იოგას, ასე ვთქვათ, დაწინაურებული პრაქტიკა. ანუ ესე იგი იოგას მაღალი სულიერი პრაქტიკა, რომელიც
რომელიც არის უკვე მათვის, ვინც გაიარა იოგას ასე ვთქვათ, სხვა სულიერი საფეხურები. და ამიტომ ესეთი შესავალი აქვს, რომ არის იოგა მათვის, ვისაც აქვს ასე ვთქვათ დაუოკებელი გონება, ანუ ესე ვთქვათ სამოქალ ესე ვთქვათ საერო პირობებში არის და ბუნებრივია საერო პირობებში რო ხარ შენ ჩართული ხარ გონებით და ანუ მთლიანობაში ინტეგრირებული ხარ და არის ასევე პირობები, სადაც უკვე აი აშტანგა მაგალითად სიტყვა ხო, ესეთი უკიდურესი ფორმის ასკეტიზმი შედის აშტანგაში. ანუ ეს არ არის ვიღაცა დაუშვათ ვიღაცა რო დაუშვათ იოგაზე დადის, ანუ მაგათი თემა ხო, ანუ ეს ასე თქვა სხვა თემა არის. იოგას ასე თქვა სტუდიაში რო დადის, ხო მა ხო ეგ თემა არ არის. ამიტომ ესეთ აღთქმას რო უკვე დევს, ანუ ამ აღთქმას გიებ, როგორც აი ფიცი დადებ 4 სატვას და აღკვეცილი ხარ რა, ანუ უკიდურესად აღკვეცილი და გადახკვეცილი ხარ, ამაზე იქით უკვე აღარ არსებობს რა. ხო, და ახლა მეორე ნაწილი, ეს არის რა არ უნდა გაგვეკეთებინა და ამის აპირისპიროთ რა უნდა გავაკეთოთ. ეს ანუ ჩამონათვალი არის საუჩა, ანუ საუჩა არის ფიზიკური და სულიერი სისუფთავე და სიწმინდე, სანტოშა რაც არის კმაყოფილება. აი ხო არის მაგალითად არასიხარბე, ანუ არასიხარბე არის იგივე დაუკმაყოფილებლობა, არ იყო ასეთი, არამედ ამის საპირისპიროთ იყავი დაკმაყოფილებული. და ცნება პრინციპში, რომელიც შეესაბამება იქ თუ იყო, რომ არ მოიტყუო, ანუ ესე იგი უნდა იყოს შესაბამისობაში ასე ვთქვათ შემეცნებული ის, რაზეც საუბრობ და გაცნობიერებული, აქ ამის საპირისპიროთ დადებითი ფორმით მოცემული არის სვათიაია, რაც ნიშნავს თვით განსწავლას, თვით შესწავლას. და ეს ორიც ამ გაგებით შეიძლება დაწყვილდეს. მაგალითად აი კონკრეტულად რას ნიშნავს სვათია? ნიშნავს პირდაპირ ესე არის მოცემული, რომ ანუ მანტრის გალობას, ეს ერთი და მეორე არის ანუ იოგას ტექსტების შესწავლას. ესე იგი აქ უბრალოდ ერთ რაღაცას გაუსვამ ხაზს, რომ არსებობს ეგეთი კრია იოგა და აქ არის მოცემული ესე იგი 10 პრინციპი, რომელიც იოგმა უნდა დაიცვას. ეს არის ასე ვთქვათ უკვე დაწინაურებული იოგის ცნებები, მაგრამ მანამდე გეუბნებიან, რომ შენ თუ დაუშვათ უფრო დამწყები ხარ და ანუ და ასე ვთქვათ უფრო ჩვეულებრივი ცხოვრებით ცხოვრობ და არ გაქვს გონება ასე ვთქვათ ძალიან ფოკუსირებული, დაიცავი მხოლოდ 3. და ამ 3-დან ერთ-ერთი არის აი ეს თვითშემეცნების სვათიაია, რაც ითარგმნება ესე გვერდულად თავდოთ. სვათიაია, რაც ითარგმნება როგორც თვითგანსწავლათაც ითარგმნება და რაშიც შედის აი როგორც ვთქვი მანტრის გამეორება და ასევე შედის იოგას ტექსტების შესწავლა. ესე იგი კრია იოგა თვითონ ნიშნავს იოგას ტექსტების შესწავლას, შასტრების შესწავლას. რატო? იმიტომ რომ დღეს მართალია ესე არის გავრცელებული, რომ მედიტაცია არის ის, რომ აზრი გააჩერო და არ განსაჯო, მაგრამ სინამდვილეში მედიტაცია სანამ ადამიანი აზრების გაჩერებამდე მიდიოდა, მანამდე აზრს ავითარებს. მანამდე ავითარებს ჯერ შემეცნებას, ავითარებს პირიქით განსჯას, რომ აი მაინდფულნესი სინამდვილეში ბუდიზმშიც იმას განიშნავს, რომ არ განსაჯო, არ გააკეთო შეფასებები, პირიქით გააკეთე შეფასებები, რომ ეს კარგია, ეს ცუდია. ანუ შენ რომ ზიხარ და აკვირდები, რომ ეს აზრი ცუდი არის, ეს აზრი კარგი არის, ეს აზრი ტყუილი არის, ეს აზრი სიმართლე არის,
ეს ემსახურება ზიანს, ეს ემსახურება საყოველთაო სიკეთეს და ასე შემდეგ. კითხვები, მილინდას კითხვები, ანუ ბუდის ბერთან, აი მანდარის მოცემული ეს მაინდფულნეს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი აღმოსავლეთის და დასავლეთის შეხვედრა, ანუ ბერძენი მეფე ესაუბრება ბუდის ბერს, რა არის მაინდფულნესი და ის პასუხობს, ანუ ეს ცალკეც არის, ანუ ეს გამოცემა. და ამიტომ ამ შემთხვევაშიც ერთ-ერთი, აი თქვათ, ადამიანი რიცხებს იოგას, არის საერო პირი, უნდა დაიცვას სამი რამ. ერთი არის ეს, რომ დაიცვას ეს შემეცნების პრინციპი, გაიმეოროს მანტრა ან შეისწავლოს იოგას თქვათ ტექსტი, როგორც ფილოსოფიური აზრი, ან ზოგადად გაიაზროს სიმდრო, რაზე მედიტირებს. საერთოდ ეგ ისედაც პრობლემა არის, იმიტომ რომ მედიტაციას აკეთებენ უსაგნოდ. ანუ ეგეთი რამე, ანუ ბუდიზმშიც არ არსებობს, რაღაც საგანი უნდა ქონდეს, რასაც შეიმეცნებ. ანუ რის შემეცნებას ცდილობ. უბრალოდ ეგეთი ის არ არსებობს, რომ უბრალოდ რაღაცას ვაჩერებ. ხო, ესე იგი, შემდეგ მეოთხე არის ტაპასი. ანუ ტაპასი არის დისციპლინა ან ასკეტიზმი. ესეც შედის, ასე ვთქვათ, კრია იოგაში. და ეს არის, თუ საერო პირი ხარ, უფრო მსუბუქი ფორმით იცავ, ანუ გარკვეულ მარხვებს იცავ, და ასევე ეს არის ის, რომ ადამიანი სხეულის მიმართ გახდეს, ასე ვთქვათ, ანუ დისციპლინა გამოიმუშაოს. და აქვე დისციპლინის გაგება, ნუ ეს ტაპასი რამდენად ესე დისციპლინად შეიძლება ითარგმნოს, ცოტა სათუა, მაგრამ დისციპლინა ზოგადად ნიშნავს გაცნობიერებაზე დაფუძნებულ ტრანსფორმაციას. Disciple ნიშნავს მოსწავლეს, ხო? მოწაფეობრიდან მოდის ეს სიტყვა. დისციპლინირებული ნიშნავს სწავლას და ანუ ტრანსფორმაცია, არა ძალადობას საკუთარ თავზე, რომ მე რაღაც დისციპლინაში რაღაც ისა, არამედ გაცნობიერებაზე დაფუძნებული, ასე ვთქვათ, ტრანსფორმაცია. თუმცა აქ შეიძლება ბოლომდე არ ქონდეს ადამიანს გაცნობიერებული და ეს რაღაცები გარედან მოდიოდეს. და ბოლოს, ანუ მეათე პრინციპი, ანუ მეხუთე არის დანაწესებში იამას პრინციპი და მეათე მცნება, ასე ვთქვათ, ბოლო მცნება, ეს არის იშვარა პრანითანა, რაც ნიშნავს პრანითანა, საერთოდ ბევრ ამეს ნიშნავს, ანუ ეს სიტყვა ნიშნავს, მაგალითად, ესეც შეიძლება ითარგმნოს უფლის ერთგულება. ან შეიძლება გაგებული იქნას, როგორც უფლის, ამ შემთხვევაში, როგორც იოგების იდეალის, ხო, თაყვანისცემაც, მოციცებასაც ნიშნავს, ლოცვასაც ნიშნავს, მინდობასაც ნიშნავს, ხო, მოციცებასაც ნიშნავს. და იდეა რა არის? ანუ იშვარა არის იოგებისთვის იდეალი. ანუ იოგები ცდილობენ, რომ რაღაცას მიაღწიონ. და ეს რაღაცა რა არის? ეს რაღაცა არის ისეთი გათავისუფლების მდგომარეობა, რომ იყოს გათავისუფლებული კარმისგან და გათავისუფლებული იყოს ასევე, ანუ კლეშებისგან. ანუ კლეშები არის ის ფაქტორები, რასაც მოაქვს ტანჯვა, რაც კარმასთან არის დაკავშირებული. ან მოდი ასე ვთქვათ, ანუ ესე რომ გავამარტივოთ, ანუ ცოდვისგან რომ გათავისუფლდეს და ანუ კარმისგან, როგორც პოტენციური ნაყოფისგან, ამისგან რომ გათავისუფლდეს. აი ამ გათავისუფლების მდგომარეობაში, ან ამ გათავისუფლებული მდგომარეობის სიმბოლო არის იშვარა, რაც პრინციპში შეიძლება უწოდო ღმერთი, მაგრამ ღმერთი ყველა სხვადასხვანაირად, რადგან ესმის, მაგითო შეიძლება დაემთხვეს წარმოდგენა, შეიძლება არა. უბრალოდ ეს არ არის ღმერთი, როგორც შემოქმედი. რო თქვათ, აი ღმერთი როგორც წარმოუდგენიათ, რომ სამყაროს ქმნის. სამყარო წამგაგებით ამ კოსმოლოგიაში მარადიული საწყისი არის რა. და თუმცა აქ კომენტარში წერია, რომ იშვარა არის ის, ვინც მერე აჯილდოებს რაღაცნაირად ადამიანს. ეს არის ასევე გაგება, ძალიან იმდენად ეს ცალკე სალექციო თემა, უბრალოდ ერთ რაღაცასაც დავამატებ, რომ იშვარა, ანუ ზოგადად ამბობენ ასეთ რაღაცასაც, რომ იოგა სუტრა არის უფრო რაღაც, ისე ვთქვათ, ფსიქოლოგიური დოქტრინა ან შაბლონი, ანუ შენ არ გახვევს თავს, რომ გინდა თუ არა ამ ღმერთს ეცი თაყვანი, ის რაღაცნაირად
ფორმულას გაძლევს და შენ შეგიძლია რომ ამ ღმერთის ადგილას ჩასვას შენი ასე ვთქვათ ღვთაება. დები ანუ რაღაცნაირად ზოგს ესეც კი ესმის, ანუ ძალიან ბევრნაირად ესმით. რომ ის არ გეუბნება რომ მაგალითად ვთქვათ შივა იქნება თუ რაღაცა, იმიტომ რომ იქ მე ერთ ადგილზე ნახსენებია იშტადევატა, რაც ნიშნავს არჩეული ღვთაება. და ეგ მაგას გულისხმობს რა, და ამიტომ ზოგი ამას ხედავს, ანუ იოგასუტრას რაღაც აღმატებულობას, რომ ვთქვათ შენ არ ახვევ ასე ვთქვათ რაღაცას. თუმცა ის იშვარა მაინც დახასიათებული არის. ეხლა ამ ხუთს ახსერ და მე მოდის ყველაზე საინტერესო რა ხეირი ამისგან. ანუ რას გაძლევს ეს თითოული მცნება და რამდენად მაგარი არის. ესე იგი ამადგან სისუფთავე. პირველი დანაწესებში არის სისუფთავე. ხუთი აგრძელა, ხუთი დანაწესი. ამადგან სისუფთავე გარეგნულია, როდესაც მიწით, წყლით და ასე შემდეგ საშუალებებით მიიღწევა და მაგალითად სუფთა საკვების მოხმარებასაც გულისხმობს. ხოლო შინაგანი სისუფთავე გონების გაწმენდაა. თვითკმარობა, ანუ სანტოშა, იმას გულისხმობს, რომ ის ვიკმაროთ, რაც ჩვენს განკარგულებაშია. ასკეტიზმი და უკიდურესობების მიმართ გულგრილობა. ეს უკიდურესობებია შიმშილი, წყურვილი, სიცხე, სიცივე, ხანგძლივი ჯდომა თუ დგომა, არა კომუნიცირება სიტყვის ან ჟესტის მეშვეობით და სიჩუმის შენარჩუნება. ესე იგი, აქ ეს იგივე ასკეტიზმი, ანუ აქ უკვე ასე ვთქვათ დაწინაურებული პრაქტიკოსებისთვის არის, მაგრამ იქ დასაწყისში გვხვდება უფრო სუბუქი ვერსიები ამ პრინციპების. აგრეთვე არის ასკეტიზმი, ასკეტიზმი მარხვების დაცვას გულისხმობს და აქ არის რამდენიმე ჩამოთვლილი, ანუ ქრჩა და ჩანდრაიანი, ანუ მთვარის მარხვების დაცვა არის. მეოთხე, სვათიაია თვით დასწავლა. ეს არის განმათავისუფლებელი ტექსტების შესწავლა. ანუ იგულისხმება, რომ შენ რო იოგას ტექსტებს შეისწავლი, ეგ არის უკვე იოგას აკეთებ. ანუ იოგას გააზრება თვითონ იოგას გაკეთებაც არის. და ასევე არის ომ მანტრის გამეორება. ოღონდ დასაწყისში უბრალოდ სწავლობ, მერე იაზრებ რეფლექსიის დონეზე და მერე შენ თვითონ უნდა დაინახო. ანუ დასაწყისში მაინც გარედან არის მოწოდებული. ხოლო რაც შეეხება მეხუთეს, ანუ იშვარა პრანიდჰანას, ანუ უფლის ერთგულება ესე. ეს არის უფლისადმი მინდობა ყველა მოქმედების მისადმი მიძღვნა. იგია უზენაესი გურუ. საბოლოო ჯამში, ანუ შენ გურუს, ანუ მასწავლებელს შენ თავში პოულობ, ანუ ეს არის აქ ძალიან საინტერესო და მიძღვნა ნიშნავს, რომ მაგალითად არის ეგეთი, ანუ მაჰაბარატას ნაწილი, ანუ ბაგავად გიტა, იქაც არის ეგეთი მომენტი, რომ მაგალითად შენ გაქვს ვალდებულებები ცხოვრებაში და ამ ვალდებულებებს უძღნი მას. და შენზე არ არის დამოკიდებული ის ბოლომდე გამოვა თუ არა, ანუ არის რაღაცა, რაც შენ ზემოთ არის. შენ აკეთებ შენს გასაკეთებელს, შენს მაქსიმუმს, შენ საქმეს კარგად. მაგრამ ამავდროულად ბევრი ფაქტორი და ისედაც ის უნდა გამოვიდეს, ისე თუ არ უნდა გამოვიდეს, არ არის მთლიანად შენი გადასაწყვეტი. იქ არის ეგეთი კონკრეტული მაგალითი, ანუ ესეც მორალური საკითხი არის, რომ მოკლედ ანუ არჯუნა ეგეთი პერსონაჟია, მთავარი გმირი, რომელიც ომში არის და ომი არის, როგორ იცით, ანუ ძალიან მტრებიც არ არიან იქით რა, ანუ ამის ნათესავები არიან და რაღაც ანუ ახლობლები არიან რა, რაღაც თავისი მასწავლებელიც არის, მოწინააღმდეგე მხარეს საბრძოლო ხელოვნების სულიერი მასწავლებელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ეხლა ესე ლაშქრები არის განლაგებული, ანუ ომი იწყება და ეს არჯუნა არის დათრგუნული მრავალი მიზეზის გამო. ჯერ ერთი იმიტომ, რომ ომი იწყება და ეშინია. Ну თუნდაც ფიზიკური და უშუალოდ ფიზიკური სიკვდილის საუშუალოდ შიში. მერე იმიტომ, რომ ვინც არის ამის მოწინააღმდეგე,
ისინი ამის ახლობლები არიან და ამათი მოკვლა მიაჩნიათ, რომ ანუ არ შეიძლება რა, ანუ ჯერ ერთი ბრაჰმანები და ასე მაღალი იერარქიის ასე ვთქვათ სასულიერო პირების და ასე ვთქვათ გურუებს უპირისპირდება და ამიტომ აქვს ეგეთი არის ეგეთ სასოწარკვეთილებაში და კრიშნა ამ შემთხვევაში არის ინდური პანთეონის უზენაესი ერთ-ერთი ცენტრალური ღვთაება, არის მისი კონსულტანტი, ასე ვთქვათ ეთლში, საბრძოლო ეთლში და ეს ასე ვთქვათ, როდესაც ხედავს, რომ ეს ამ ბრძოლის წინ ესეთ სასოწარკვეთილ მდგომარეობაში არის, იარაღი ხელიდან უვარდება და ასე შემდეგ, ეს აძლევს რეკომენდაციებს, უბრალოდ გაანდობს, რაში მდგომარეობს იოგა, იოგას ფილოსოფია. ეხლა რა ფილოსოფიის დრო იყო, ხო, ანუ ომი იწყება და უკვე ჩნდეს აქნეს რა, მაგრამ აი ეგ ეპიზოდი მნიშვნელოვანია, რატო? იმიტომ რომ აქ არ არის ცოცხალი მაგალითები. ეს არის ძალიან მშრალი ეგეთი რაღაც ფილოსოფიური ტექსტია და ყოველთვის საჭირო არის, რომ აი კონკრეტული ცოცხალი მაგალითებით იყოს ანუ რაღაცნაირად გაცოცხლებული და გამაგრებული. და ამ დროს კრიშნა ეს ნუ ღვთაებად ითვლება, მაგრამ მაგ დროს ესე არ არის გაცხადებული, რომ მე ღვთაება ვარ და ასე შემდეგ. მაგ დროს როგორც სამხედრო კონსულტანტი ისე არის რა ამასთან ეთლში. და ეს ეუბნება ესეთ რაღაცას სწორედაც, რომ აძლევს სულიერ მოძღვრებას, რომ არის სული, უკვდავი სული, უხსნის, რომ არის რეინკარნაცია, რომ სული უკვდავი არის და ის მუდამ იბადება, შესაბამისად არავინ არავის არ კლავს, არავინ არ კვდება საერთოდ, ეს მოჩვენებითობა არის ყველაფერი, ეს ილუზია არის ყველაფერი და შენ ეუბნება, რომ შენ რადგან მეომარი ხარ, შენ გააკეთე შენი საქმე, რაც გევალება, ეგ მრავალ ფსიქოლოგიურად ასე თქვა სხვადასხვა მხრიდან შემოუტრიალებს ამას, რომ მან მაინც უნდა იბრძოლოს თავისი მოვალეობა, მაინც უნდა შეასრულოს, მაგრამ ეუბნება, რომ უკვე ის შედეგი ამ ომში რაც მოხდება, ეს მე მომანდე იმ გაგებით, რომ ეს შენზე არ არის, ეხლა იქ მილიონი ადამიანი ომობს და ეხლა რა მოხდება კაცმა არ იცის, ხო, ანუ როგორც ასეთი, მაგრამ შინაგანად შენ უნდა იყო ჩამოყალიბებული, რო რა არის შენი გასაკეთებელი, როგორც ასეთი. რაზე იღებ, ასე ვთქვათ, რა პასუხისგებლობას და ეს ეპიზოდიც, ანუ ეს ეპიზოდი, ნუ გამარჯვებ თუ დამარცხდები, შინაგანად ყველა ვარიანტში გამარჯვებული ხარ. იმიტომ რომ შენი გასაკეთებელი იპოვე, ანუ მანდ მიხვედი რა. აქ ეგრე შეგვიძლია ასე ვთქვათ დაუკავშეს. პირდაპირ რა თქმა უნდა არ წერია, რომ ეს ორი ტექსტი ერთმანეთთან, მაგრამ ბევრი ამას აკავშირებს, როგორ ცოცხალ მაგალითს. ამიტომ გირჩევთ ფაგავად გიტას, ეს თუ დაგაინტერესებთ. შემდეგ, ის ვინც იოლად ანადგურებს ეჭვებს და წარმავალი ყოფიერების გამანადგურებლობას ჩანასახშივე ხედავს, მუდმივად სამათხიში იმყოფება და უკვდავებით ტკბება, მიუხედავად იმისა, იგი წევს, ზის თუ გზაზე დაეხეთება. ესე იგი, აქ არის ციტატა, რომელიც აჩვენებს, რომ სამათხი, ანუ არის იოგას უმაღლესი მედიტაციის მდგომარეობა. რაში მდგომარეობს? ეს მდგომარეობს იმაში, რომ შენ ხედავ ყოფიერების წარმავალობას. ანუ შენ კი გაქვს ურთიერთობა, მაგრამ ითვალისწინებ, რომ ეს არის წარმავალი, ხო? ანუ ეს და ასე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, ვთქვათ, ზის წევს თუ ასე შემდეგ, ამით იგულისხმება, რომ ჩვეულებრივად მოქმედებაში შეიძლება იყოს ჩართული, მაგრამ ასეთი ადამიანი უბრალოდ აცნობიერებს, გაცნობიერებულ მდგომარეობაში არის და ეს უკვე ნიშნავს იოგას უმაღლეს მდგომარეობას. აქედან ნათქვამია, რომ გონება შიგნით ბრუნდება და დაბრკოლებებიც აღარ წარმოიქმნება. ამ აგრძალვებსა და დანაწესებზე ნათქვამია. როდესაც, ხო, რა არის მეთოდი, ასე ვთქვათ, ამის, ანუ მედიტაცია, ასევე ტერმინი ფავანა არის ის, რასაც თარგმნიან როგორც მედიტაციად, ანუ ფავა ბუდიზმშიც და იოგაშიც ითარგმნება როგორც მედიტაცია. ასევე ამ ფავანას სწორი თარგმანი არის კულტივირება. ანუ ერთ-ერთი აზრია, რომ თქვა, რომ რა არის მედიტაცია? მედიტაცია არის კულტივირება, ანუ იმ აზრებისა, მაგალითად
ამ აზრების, რომ ესე არ უნდა მიაყენო ზიანი და ასე შემდეგ, ამ აზრების კულტივირება, ანუ დანერგვა რეალურ ცხოვრებაში. ეს არის სანო ფავანა. და როდესაც შენ შემოგიტევენ სტარი აზრები, შენც საპირისპირო აზრებით შეუტევ. ესე იგი, როდესაც ბრაჰმანს თან აქ ნახსენებია, რომ ვიზია საუბარი ბრაჰმანზე, ანუ თქვენზე კი არა, ბრაჰმანზე, ანუ თქვენ. ესე იგი, როდესაც ბრაჰმანი, ანუ ასე ვთქვათ, ну მინიმუმ каста არის, ანუ მაღალი სასულიერო каста ინდურ კულტურაში. სხვანაირადაც შეგვიძლია გავიგოთ ბრაჰმანი, მაგრამ ну ეს არ არის ახლა მნიშვნელოვანი. როდესაც ბრაჰმანს მცთარი და ძალადობრივი აზრები მოზდის, მაგალითად მოუკლავ ვინც დანაშაულს ჩადის, უნდა მოვითყუო სხვისი საკუთრება, უნდა მივისაკუთრო სხვის ცოლთან, უნდა მქონდეს სექსი. როდესაც ასეთი აზრები არის, ასეთი აზრებით არის დათრგუნული, თითქოს ციებცხელების ბოდვა იყოს, რაც მას მცთარ გზაზე აყენებს, მან ამ აზრების საპირისპიროს კულტივირებას უნდა მიჰყოს ხელი. მან ასე უნდა იფიქროს, სანამ ყოფიერების ამ წრებრუნვაში ვარ ჩაბმული, წრებრუნვა, ან როგორც ფავა ჩაკრა, როგორც სამსარა, ასე იგი სანამ, ასე ვთქვათ, რომელიმე არსება ვარ, რაც გავარვარებულ ნაკვერჩხლებზე სიარულს გავს, რომ ჩვენი მოვლინება არის რაღაცნაირად გამოცდა, ხო? ანუ ასე ვთქვათ, თავი იოგას, ანუ იოგა თარმას უნდა შევაფარო და ყველა ქმნილების უსაფრთხოებაზე უნდა ვიზრუნო. ესეც ძალიან გავს ზუსტად აი ბუდიზმის სულისკვეთებას, ანუ იქაც თავის შეფარება ზუსტად ესე არის, ბუთამ შარანამ გაჩამი, ანუ თავს ვაფარებ ბუდას, ან თავს ვაფარებ თარმას, ანუ სწორ მოძღრებას, ანუ რაღაცნაირად ის რაც მიმაჩნია, რომ თქვა ამაღლებული არის და თავის შეფარება ამას, ანუ ამ შემთხვევაში არის იოგა თარმა. იმ შემთხვევაში, ანუ ბუდისტებს რას უწოდებდნენ ადრე? ბუდისტებს ხო არ უწოდებდნენ? ანუ ბუდა თარმა, ანუ ბუდა თარმას მიმდევრებს, ბუდას მოძღვრების მიმდევრებს, რა. უნდა შევიგნოთ, რომ როდესაც მცთარ აზრებზე უარს ვამბობთ და შემდგომ კვლავ ვუბრუნდებით, ამით იმ ძაღლს ვემსგავსებით, რომელიც თავის ნარწყევს ისევ ჭამს. ასეთი მიდგომა სხვა სუტრების მიმართ შეიძლება გამოვიყენოთ. ანუ ნებისმიერი ასე ვთქვათ, ესეთი შედარება, შენ ფაქტობრივად აღთქმას დებ, ნებისმიერი ურთიერთობაც კი აღთქმა არის. აი მაგალითად მეგობრობა არის აღთქმა. შენ ესე ხوارდებ, ანუ ზოგი ხوار ზოგ ტრადიციაში, რომ მოდი შევფიცოთ მეგობრობა და რაღაცა, ანუ ესეთი ისიც არის. ასევე დაუშვა ცოლმქნობაც აღთქმა არის. ეს იქნება გაფორმებული, გაუფორმებელი თუ ნებისმიერი ფორმით, არ აქვს მნიშვნელობა რა. ანუ მეგობრობა ხო ესე არის, რომ რაღაცა 20 საათსა და 00 წუთზე მოდი ახლა მეგობრები ვიყოთ. ეს თვითონ ყალიბდება, ხო, უსიტყვოდ, ისედაც ნაგულისხმები არის და უკვე შინაგანად დადებული გაქვს რა ეს აღთქმასავით. რაც შენ თვითონ ასე ვთქვათ მიგაჩნია, რომ ასე ვთქვათ სწორი არის, რომ უნდა შესრულდეს. ამით ზოგადად ვიგულისხმე, რომ აღთქმა მარტო ამგაგებით არ უნდა გავიგოთ, რომ ესე სპეციალიზირებულად რომ გამოხვიდე დღეში 6 ჯერ, რომ დაუშვათ აი აღთქმას დებ რო კიდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენი ცხოვრება თვითონ არის აღთქმა. აი შენ რო თუნდაც რო ამობ რომ ეს საქართველოს მოქალაქე ვარ, ესეც აღთქმა არის. ანუ რასაც მოქალაქეობრიობა გულისხმობს და ასე შემდეგ და ადამიანი მაგითო მუშაობს, ანუ ადამიანის ფსიქიკა მუშაობს აღთქმებით. შემდეგ. ხო, ეხლა კიდე ერთი საინტერესო პარამეტრი არის, რომ შეიძლება ეს ყველაფერი იყოს არა უშუალოდ ჩადენილი ძალადობა, რომ აი შენ რამე დაარღვიე და ცუდი გააკეთე, არამედ წახალისებული. ან დაუშვათ პასიურად
მონაწილეობ ამ რაღაც პროცესში. და ესეც არის შენი პასუხისგებლობა. Rato imitor, ai წარმოიდგინე რომ ორი პარალელური რეალობა არის რა. მიდიხარ და რაღაც ხდება, რაღაც ხდება ზოგადად, რომელშიც თუ არ ჩაერევი, დაუშვათ რაღაც ცუდი მოხდება. შესაბამისად, მომავლის ორი ვერსია არსებობს. ხო? ანუ შენ თვითონ ერთ ვარიანტში შეგიძლია შენ პოზიტიური ვალდებულება არ გაქვს რომ ჩაერიო, თქვათ პოლიციელი არ ხარ და ესე რამე პირდაპირი ვალდებულება არ გაქვს, მაგრამ შენ თავში ეგრევე ტრიალდება ორი მომავლის ვერსია. ერთი, სადაც ის ცუდი მომხდარია, მეორე, სადაც ის ცუდი მომხდარი არ არის. ამიტომ შენ უბრალოდ არაფერი რომ არ გააკეთო, შენ მაინც არჩევანს აკეთებ, რომ შენ დაუშვი ის მომავალი, თუ არ დაუშვი ეს მომავალი. ამიტომ ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორი არის. ესე იგი, ზიანის მომთანი განზრახვები, ჩადენილი, გამოწვეული თუ ახალისებული, ნებადართული, წარმოქმნილი სიხარბით, მრისხანებით თუ უგონურებით, იქნებიან ესენი სუსტი, საშუალო თუ ინტენსიური, ნაყოფის სახით, დანჯვასა და უმეცრებას იმგიან. ასე რომ მათი საპირისპიროს კულტივირებაა საჭირო. აქედან უპირველეს ყოვლისა ზიანი შეიძლება სამი სახით იყოს მიღენებული: უშუალოდ ჩადენილი, გამოწვეული, წახალისებული ან ნებადართული. თავის მხრივ თითეული მათგანი კიდევ სამ ტიპად იყოფა: როდესაც სიხარბით არის გამოწვეული, მაგალითად ხორცის ან ტყავის გამო, მრისხანებით არის გამოწვეული, მაგალითად მან ზიანი მომაყენა და მასზე რეაქცია, და უმეცრებით გამოწვეული, მაგალითად ვინც მიიჩნევს, რომ ამით კარგს მიიღებს. სიხარბეც, მრისხანებაც და უმეცრებაც ასევე სამი სახისაა: სუსტი, საშუალო და ინტენსიური. აქედან მოდის ზიანის 27 სახეობა. ანუ ეს, როგორც ბუდისტურ მედიტაციებშიც არის გრადაციებია, ანუ ასეთი ტიპის ცოდვების, აქაც ანუ 27, რომელიც შემდგომ ხდება 81-ის სახით. ნახეთ, როგორი ყოფა. და შემდგომ თავად ეს თვისებებით სუსტი, საშუალო და ძლიერი სამად იყოფიან: სუსტი, სუსტი საშუალო, სუსტი ძლიერი. საშუალო, სუსტი, საშუალო, ძლიერი, ძლიერი, სუსტი, ძლიერი, საშუალო, ძლიერი. აქედან გამომდინარეობს უკვე ზიანის 81 სახეობა. ეს თავისებური სპეციფიკა, ნუ თავისებური რა ბუდიზმშიც არის, ანუ ესეთი, ანუ ეს მარტო იოგა სპეციფიკა არ არის, მაგრამ ანუ ესეთი ფორმა, ასეთი ფორმით განხილული. და უბრალოდ კითხვა ყოველთვის შეება, რომ როგორ უნდა დაადგინო ნომერ 46-ე ზიანი. ხო, ანუ ამის დადგენაც ანუ იოლი ნამდვილად არ არის. თუმცა მეორე მხრივ ზიანის რაოდენობა უთვალავია გამომდინარე სავალდებულო, არასავალდებულო და საერთო დანაწესებისა და ცოცხალი არსებების უთვალავი სახეობების გამო. ანუ რა სახეობას ერჩი, იმის გამოც კიდე გრადაცია არის, ხო? ეს იყო ზიანის კლასიფიკაცია და ანალოგიურად შესაძლებელია სხვა ცუდი თვისებების კლასიფიკაცია, მაგალითად ტყუილის, სიცრუის და ასე შემდეგ, მითვისების, სექსუალური ურთიერთობის და ასე შემდეგ, მათი გრადაციებიც, რო ესეთ 81-ად და მანაც ალბათ სახეობების მიხედვით, რომელ სახეობასთან აქვს ადამიანს სექსი, ანუ მაგის მიხედვითაც ალბათ იქნება გრადაციები. ჭეშმარიტად ასეთ ცრუ განზრახვებს თავიანთ ნაყოფად აქვთ დანჯვა და უმეცრება. ამიტომ მათი საპირისპიროს კულტივირებაა საჭირო. როგორც ცნობილია, ის ვინ ზალადობს, ჯერ მსხვერპლს დააუნებელ ყოფს, დაკოჭავს და ასე შემდეგ. შენ დანჯავს მას, თავს ესხმის დანითან სხვა იარაღით, ხოლო შემდეგ სულსაც ამოხდის. მაგრამ როდესაც ის თავის მსხვერპლს სულს ამოხდის, მისი საკუთარი სულიც კარგავს ენერგიას. როდესაც სხვა აყენებს ტკივილს, ის თავადაც დაიტანჯება ჯოჯოხეთში, ან ცხოველად დაიბადება, ან მშიერ მოჩვენებად სულად. ვინაიდან მან სხვა სიკვდილს გამოასალმა, თავადაც ისეთ მდგომარეობაში ჩავარდება, რომ ყოველ წამს სიკვდილს ინატრებს, მაგრამ არ მოკვდება, სანამ თავისას არ მიიღებს. და თუნდაც რომ შემცირდეს მისი ტანჯვა იმის გამო, რომ ადრე კარგი საქმეები ჰქონდა ჩადენილი, ბედნიერი დაბადება რომც მიიღოს, მისი ცხოვრება ხანმოკლე იქნება.
ანალოგიურად ეს მსჯელობა ეხება სხვა ცოდვებსაც, მაგალითად წყვილს და ასე შემდეგ. როდესაც იგი იაზრებს, რომ მისი მოქმედებას ჩრდილივით მოყვება შედეგები და ეს გარდაუვალია, მაშინ იგი უარს ამბობს მანკიერ განზრახვებზე და მისი საპირისპიროს კულტივირებას იწყებს. აქ არის ეგეთი მომენტი, რომ კარმა განსაზღვრავს სამ ფაქტორს. ერთი ის, რომ შემდგომ დაბადებას, შემდგომ სიცოცხლეს, ესე იგი ერთი, ამ სიცოცხლის ხარისხს, ანუ ბედნიერი იქნება თუ არა, და ამ სიცოცხლის ხანგრძლივობას. აი, კარმა ამ სამ პარამეტრში არის ასახული. როდესაც მცდარი აზრები აღარ ბრუნდებიან, რადგან მათი საპირისპირო აზრები კულტივირებულია, ამ კულტივირებას ჰქვია მედიტაცია. ეს ოსტატობა, რაც იოგური წარმატების ნიშანია. მაგალითად, და ეხლა არის ის სარგებლიანობა, ანუ რა ხეირი აქედან, ანუ რას მიაღწევთ თუ ამ პრინციპებს დაიცავთ, ასე ვთქვათ, რას კვირდებიან იოგები. როდესაც ზიანის არ მიყენების პრინციპი მიღწეულია, მაშინ ასეთი იოგის თანდასწრებით ყოველგვარი შუღლი ჩერდება. ეს მართალია ნებისმიერი ცოცხალი არსებისთვის. ანუ შენ რო გახვიდე მიტინგზე, რომელსაც არ ბევენ, უნდა გაჩერდეს დარბევა. ანუ ესეთი ძალა უნდა გქონდეს, რა, შინაგანი ძალა, რომ შენ, ასე ვთქვათ, სადაც მიდიხარ, იქ უნდა ჩერდებოდეს, ანუ ამ გავლენას უნდა აღწევდე. როდესაც სიმართლის პრინციპი მიღწეულია, მაშინ იოგის მოქმედებასა და ამ მოქმედებათა შედეგებს შორის ურთიერ დამოკიდებულება არსებობს. რას ნიშნავს ეს? ესე იგი, რასაც იტყვი, ის ეგრე მოხდება. როდესაც იოგი ვირმეს ეუბნება იყავი ზნეობრივი, ის ხდება ზნეობრივი. როდესაც იგი ეუბნება იარეთ ზეცისკენ, ისინი ზეცას მიაღწევენ. მისი სიტყვები ასრულდება. უბრალოდ აქ შეიძლება ეს მისტიკურათაც გავიგოთ, მაგრამ შეიძლება გავიგოთ წმინდა ფსიქოლოგიურათაც. შეიძლება ეს არც არის ნაგულისხმები, მაგრამ ადამიანი, რომელიც შეჩვეული ხარ, რომ საუბრობ სულ სიმართლეს, ან სანდო წყარო არის, ასე ვთქვათ, უკვე ის დამაჯერებელი ხდება და იკრებს ძალას. როგორც დაუშვათ რაღაცა სფეროს ექსპერტი, ან ესეთი შედარებაც შეიძლება გავაკეთოთ. ადამიანი, რომელზეც ისედაც შეჩვეული ხარ, ანუ ახერხებს, ანუ ტყუილის ვთქვათ რაღაც ისეთ ფქვევას, იმას უკვე ძალაც აღარ აქვს. ხო, ამიტომ შენ როდესაც თვითონ თუ რამე ნამდვილად არ იცი, იმაზე ამბობ, არ ვიცი და ასე ვთქვათ, ზუსტად აკონკრეტებ რა დონეზე იცი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამით ეჩვევი შენ რეალობას. ესეც არის თვითონ ცნობიერების პრაქტიკა, ხო? ანუ აზროვნება, მეტყველება არის თვითონ პრაქტიკა, ყველაზე დიდი პრაქტიკა. მარტო ის ხო არის, თქვათ, კუნც ავარჯიშებ და ასე შემდეგ. ყველაზე დიდი პრაქტიკა არის აზროვნება, რადგან ის არის საფუძველი მოქმედებისა და მეტყველებისა და ასე შემდეგ, საქციელის საბოლოო ჯამში. და ამიტომ, ანუ როგორ ვაზროვნებთ, ანუ ეგ განაპირობებს, რა თქმა უნდა, ყველაფერს. შემდეგ, როდესაც მოპარვისგან უარის თქმა მიღწეულია, მაშინ იოგი ძვირფასეულობას ყველა მიმართულებიდან იზიდავს. ანუ გამდიდრდები, თუ არ მიიზიდავ, თუ არ მოიპარავ, არ მიითვისებ. ეს შეიძლება დავუშვათ პირდაპირი გაგებითაც, ძირიბი გაგებითაც. ძვირფასეულობა მასთან ყველა მიმართულებიდან მოვა, ანუ მინიმუმ სანდო პარტნიორი იქნები ბიზნესში, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ხანდახან არის, რომ მაგალითად არის საჭირო ადამიანი, რომელიც სანდო იქნება და ეს, რა თქმა უნდა, ბიზნესში ასევე ისეთი თვისება არის, რომ მაგალითად, ნუ ეს ისედაც ყველა ვიცით და ხო, მე არ ვამოფრო ეს პირდაპირ ეს წერია და ეს იგულისხმება. უბრალოდ რომ რაღაც დღევანდელობაზე რომ გადმოვიტანოთ, არა მხოლოდ მისტიკურად რომ გავიაზროთ. როდესაც სექსუალური ზომიერება მიღწეულია, მაშინ იოგი ენერგიას აგროვებს. აქ სექსუალური ზომიერება ან სრული თავშეკავება, ხო?
მაგალითად ვთქვათ ბერს არ ყავს ცოლი, ან არის ვთქვათ მონაზონი, ნუ მონაზონები შედარებით იშვიათად, ანუ ეს ბუნებრივი არის და ანუ მეოჯახის შემთხვევაშიც, ანუ ეს ბუდიზმშიც ესე არის, რომ ვთქვათ თუ გასხივოსნდა, მან უნდა გააკეთოს განქორწინება ერთი კვირის ვადაში. ანუ ეს გასხივოსნების, ანუ რეესტრში მიდის, განქორწინებას აფორმებს. Ну, а იყო ეგეთი პერიოდი, რომ თქვა განქორწინებას, ან თქვა ზოგშემ სასამართლო, ну, მიზეს როცა ეგ გასხივოსნდი. Окей. როდესაც სიხარბეზე მკიცეთ უარ ამბობს უარს, მაშინ წინა ცხოვრებები ახსენდება. ეს როგორ კავშირში არის, ნახეთ, სიხარბე, რომ ესე იგი ისე ფსიქოლოგიურად რო შევხედოთ, თითქოს სიხარბე არის რაღაცა ისეთი სკენ სტრაფვა, რაც მე არ მაქვს ჯერ. ანუ ერთგვარი პროექცია არის მომავალზე. და ამისგან შებრუნება უკან ყურადღების არის წინა ცხოვრების კენ. ხო, ანუ ესეც შეგვიძლია დავაკავშიროთ, ვინ ვიყავი, როგორ გავჩდი, ვინ ვიქნებოდი, რატომ ვიქნებოდი ამგვარად, მისი სურვილი წარსულის აწყოსა და მომავლის ცოდნისა სრულდება. ეს ის ზებუნებრივი ძალებია, რასაც იამას პრინციპების განხორციელებით ვიღებთ. ახლა გადავდივართ იამას დანაწესების განხილვაზე. და დაგვრჩა ხუთი იამას პრინციპი. ხო. ესე იგი, შემდეგი. სისუფთავიდან საკუთარი სხეულის მიმართ და სხვასთან, ხო, სისუფთავიდან, ესე იგი, შენ თუ იცავ სისუფთავეს, ანუ ეს პრინციპი არის საუჩა, ამ პრინციპს თუ იცავ, მოდის რა, ანუ რას იღებ? სხეულის მიმა, საკუთარი სხეულის და სხვისი სხეულის მიმართ ზიზღი ჩდება. როდესაც საკუთარი სხეულის მიმართ ზიზღი ჩდება, სისუფთავის განხორციელებას ვიწყებთ. სისუფთავე აქ ამ შემთხვევაში არის გაცნობიერების საშუალება, რომ ადამიანმა გააცნობიეროს, რომ სხეული არის წარმავალი. და ანუ ეს ბუდისტურ მედიტაციებშიც არის ეგეთ, აი მაინდფულნესი ბუდიზმში, პირველი მაინდფულნესი იწყება სუნთქვაზე დაკვირვებით და მერე არის წარმოდგენა იმისა, რა არის სხეული შინაგანად. რომ წარმოიდგინო, როგორ არის ის მოწყობილი, რომ რაღაცნაირად მიმზიდველად არ კონდეს წარმოდგენილი ადამიანს, რომ მასზე მიჯაჭული არ იყოს. და შემდგომი მაინდფულნესის ფორმები არის რა, ანუ ეგრეთ წოდებული საფლავის მედიტაციები, რომ შენ წარმოიდგინო, რომ გვამიხარ, ანუ თქვათ ჩონჩხი, როგორ იხცნება შენი სხეული, დავუშვათ პანაშვიდები, ქელეხი, დავუშვათ რაღაც ლისთავი 40 და ასე შემდეგ. ანუ ეს წარმოდგენები, რომ შენ აი რომ რეალურად, რომ არ იყო ილუზიაში, რომ რაღაცა მარადიულად ესე იქნები რა, ეგ კონდათ. ნუ ეხლა ამიტომ ეგ ზიზღის თემა სხეულის მიმართ, სისუფთავე არა მარტო ის არის, რომ უბრალოდ ჰიგიენა კარგია დაუშვათ, არამედ ეს არის გაცნობიერების საშუალებაც. როდესაც სხეულის ნაკლოვანებას ხედავთ, მაშინ მასზე მიჯაჭული აღარ ვართ და ასკეტურები ხდებით. მეტიც, სხვებთანაც აღარ კონტაქტობთ. როდესაც სხეულის ნამდვილ ბუნებას ხედავთ, მისგან გათავისუფლების სურვილი გვიჩნება. როდესაც სხეულის სისუფთავეს ვერ ხედავთ, მიუხედავად იმისა, რომ მიწით, წყლით და ასე შემდეგ საშუალებებით ვისუფთავებთ, როგორ გაგუჩნდება სხვის უკიდურესად ბინძურ სხეულთან კონტაქტის სურვილი. ანუ აქ იდეაში ის არის, რომ ბერმა, ანუ ასკეტმა უნდა დაკარგოს ასევე სურვილი სხვის სხეულთან კონტაქტისა, რომ ამისგან, სხეულისგან გათავისუფლდეს საერთოდ. არსების სიწმინდე, გულმხიარულობა, კონცენტრაცია, გრძნობებზე გამარჯვება და საკუთარ თავზე დაკვირვების უნარი. სიტყვა წარმოიქმნება ამ ფრაზის დასასრულს სახეს აძლევს. რაც იმას გულისხმობს, რომ სისუფთავეში მდგრადობის მიღწევით, სუფთად ყოფნის შედეგად არსების სიწმინდე მისგან, და ეს არის ჯაჭვური რეაქცია. ესე იგი, აქედან მოდის მხიარულება,
ასე ვთქვათ, სიმსუბუქე. ხო, ესე იგი, სისუფთავე, სანსკრიტულად უბრალოდ ჩავხედე, რომელი სიტყვა არის ნათარგმნი. ხო. აქედან ჯაჭურად ამას მოყვება კონცენტრაციის უნარი და ამას მოყვება გრძნობებზე გამარჯვება და ამას მოყვება ინტელექტის, ანუ ინტელექტის დაკვირვების უნარი წარმოიქმნება. ან გონებაზე დაკვირვების უნარი წარმოიქმნება. შემდეგ თუ განავითარებ თვითკმარობას. თვითკმარობის პრაქტიკით უმაღლესი ბედნიერება მიიღწევა. ნათქვამია, რაც არ უნდა დიდი იყოს ამქვეყნიური სიამოვნება და რაც არ უნდა დიდი იყოს ღვთაებრივ სამყაროთა სიამოვნება, ეს ყველაფერი ერთი მეთექვსმეტედიც კი არ არის იმისა, რასაც სურვილებისგან გათავისუფლების ბედნიერება ეწოდება. შემდეგ, ასკეტიზმის სარგებლიანობა. ასკეტიზმისგან სხეულისა და გრძნობების სრულყოფილება მიიღწევა, რაც სიბინძურის მოშორების შედეგია. მხოლოდ ასკეტიზმის პრაქტიკით ხდება სიბინძურისგან გაწმენდა, ამ გაწმენდის შემდეგ სხეულის სრულყოფილება ჩდება, რაც რვა ზებუნებრივი ძალის მიღწევას გულისხმობს. ანუ ითვლება, რომ იოგა სითხი არის ეგეთი ზებუნებრივი ძალები, რაც შეუძლია, ვთქვათ, რაც იოგის მიღწევად მიიჩნევა, ეს ზებუნებრივი ძალები არის ესეთი, ანუ რო გახდე ატომზე უფრო მცირე. და ასე შემდეგ, ანუ სხვადასხვა უნარი არის. ასევე არის შორეულ დისტანციაზე ხედვა, ანუ განსაკუთრებული სმენის უნარი და ასე შემდეგ. შემდეგ, სვათეა, წეღან რო ვახსენე, რომ იოგა არ გახვევს თავს, რომ რომელიმე ღვთაებას თაყვანის წე, აქ არის ზუსტად ეს ტერმინი, ან სვათეა იშთა დევატა სამპრაიოგა, ანუ სვათეა არის თვითდასწავლა, არის მომტანი არჩეულ ღვთაებასთან ერთიანობით. ანუ შენ ამ აქტით, შენ, ასე ვთქვათ, თვით შესწავლით, აღწევ არჩეულ ღვთაებას. ხო, ამის კომენტარი ასეთია, ის ვინც ამ თვითშემეცნებით არის დაკავებული, კიდევ ერთხელ რომ შეგახსენოთ, ამ თვითშემეცნებაში აქ კონკრეტულად იგულისხმება ან მანტრების გამეორება, ან იოგური ტექსტების შესწავლა, იგი ხედავს ღმერთებს, ბრძენებს და ადეპტებს, რომლებიც, ან ისეთ პიროვნებებს, რომლებიც მას სულიერ გზაზე ეხმარებიან. ანუ ეგ. სითი იშვარა პრანითანა. და ეს არის, ანუ იშვარასადმი, ანუ უმაღლესი იოგა მიიღწევა იშვარასადმი ერთგულებით, ანუ უფლისადმი ერთგულებით სამადხიში სრულყოფილება მიიღწევა. მე ესე მაგითო უფრო წინაზე კომენტარი მაგითო გავაკეთე, რომ უფლისადმი ერთგულება, რომ უფრო გაუგებარი რო არ იყოს, არ შენ მიერ არჩეული იდეალისადმი ერთგულებით მიიღწევა სრულყოფილება. ანუ ეგ არის, შენ თვითონ ირჩევ ან მას და რა თქმა უნდა, შენ ხარ ერთგული შენი საკუთარი თავის. ხო, ანუ ვერავინ ვერ მოგთხოვს ისეთი, ანუ ვინმეს მიმართ ერთგულებას, ვის მიმართაც შენ თვითონ შინაგანად არ განგიხორციელებია ისეთი აქტი. ხო, ამიტომ შენ რასაც ირჩევ, აი იმის ერთგულება არის ის. საბოლო ჯამში მაგით ამბობ, რომ ეს არის საკუთარი თავის, მაგრამ აქ სიტყვა სიტყვით ასე წერია, ეს შეიძლება რაღაც ინტერპრეტაცია იყოს, მაგრამ სამათხიში სრულყოფილებას ის აღწევს, ვინც მთელ თავის არსებას იშვარას უძღვნის. ამ გზით მან ყველაფერი იცის, რის ცოდნის სურვილით, რისი ცოდნის სურვილიც აქვს, როგორც ეს რეალობაში არის, თუნდაც ეს სხვა სივრცეში, სხვა სხეულში და სხვა დროში იყოს.
ამ სიბრძნეში იგი საგნებს ისედაც განჭრეთს, როგორც ისეთ ისინი სინამდვილეში არიან. საბოლოო იოგა გულისხმობს მაგ ხედვას, რომ დაინახო ისე, როგორც საგნები სინამდვილეში არიან.